اسمعوا ولا من تبي كتبوا لي داز بسمير خلي تاق ولا تكورت ما مكبتيلي البت ام دروس اسني تليري خلص نبي يقوين دا اسني اكتب دين ما تتبكي ديجيتالات ام بريسكيبس ჯამეს უწოდებენ ამ მეჩეთებს აჭარაში. ამბობენ რომ ეს სალოცავების საუკუნეებს ითვლის. ეს ორ საუკუნეზე მეტია რაც ეს აჩენებულია. ხალბაჩნების თავოსნების მიერაა ეს გაკეთებული. ისინი იყვნენ ძირითადად სტამბოლში ჩავიდნენ ნებართ ვართვეს რომ გაეკეთებიათ ჩვენ სოფელში მეჩეთი. ჯამეებამდე კი მაღალმთიანი აჭარის სოფლებში ვიწრო გზას მივყავართ, სადაც ამ დრომდეა შემორჩენილი რამდენიმე ათეული ხის მეჩეთი. მეჩეთში შესვლისას ლამაზი და განსხვავებული მოხატულობა თუ ორნამენტები იპყრობს ყურადღებას. აქ ამოჭრილია ვაზის, ფოთლის, ყვავილისა თუ გეომეტრიული ფიგურების კომბინაციები. ცხოველთა გამოსახულებებიც არის. ბერების გამოსახულებიც არის ზოგიერთ შემთხვევაში. 37 წელში შეწყვეტილი იყო ხოლმე. რეპრესირება მოხდა მომლოცველებისა და იმის შემდეგ თითქმის 2000 წლამდე თითქმის რომ არ ფუნქციონირებდა სალოცავი. კომუნისტების დროს მაღაზია იყო, მე საწყობაც იყო გადაქცეული. სიმინდი, ნიგოზი, ლობიო და ასეთები ყველაფერი ინახებოდა ხოლმე. პარასკევი დღეს მამაკაცები ვლოცულობთ. ხოლო თერავის დროს, მარხვის დროს ქალები შემოდიან და მეორე თართულზე ისინი ლოცულობენ. უკვე მე რომ მახსოვს, პირველად შემოვედი 28 კაცი დავდიოდით პარასკევობით. და ახლა უკვე 12 ჩამოვარდიეთ. ძალიან საწყენია, მაგრამ რაც იზამ, მიგრაციამ უკვე სოფლები ცოტა დაცალა. ხის მეჩეთების უმეტესობა მაღალმთიან აჭარაში თითქმის ორ საუკუნეს ითვლის. მათი ნაწილი დღემდე თემის რელიგიური ცენტრია, ნაწილი კი გაუქმებულია და მიტოვებული. წარსულიდან შემორჩენილი ხის კარფანჯრები ხშირად დაზიანებულია, სალოცავი სიატაკი ჩანგრეულია, კედლები კი გაბზარული. ხის მეჩეთების მდგომარეობა მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ხის მეჩეთია, არის ბევრი დაზიანებული, ბევრი უკვე დაინგრა, რეალურად აღარ არის. მიუხედავად იმისა, რომ ძეგლის სტატუსი აქვს ამ ხის მეჩეთებს, ისინი განადგურდა სამწუხაროდ. ამ ეტაპისთვის არის ხის მეჩეთები, რომლებსაც უტარდებათ, ასე ვთქვათ, რეაბილიტაცია და ეს არის ორი მეჩეთი, ძენწმანისა და ზვარეს მეჩეთები, თუმცა არის ხის მეჩეთები, რომლებსაც ასევე სჭირდება მოვლა და პატრონობა, იმიტომ რომ ეს ხის მეჩეთები რეალურად არის საუკუნე, ორ საუკუნეს ითვლის ზოგიერთი ხის მეჩეთი, შესაბამისად სჭირდება მათ, რომ განახლება მოხდეს და ზრუნვა. აჭარაში 200-მდე მეჩეთია შემორჩენილი როგორც ხის, ისე ქვის. ძეგლის სტატუსი დაახლოებით 28 მათგანს აქვს, აქედან 4 უკვე დანგრეულია. აჭარის მასშტაბით ძალიან ბევრი ხის მეჩეთი არსებობს და დაახლოებით 200-მდეა ვითვლით, თუმცა არ არსებობს ამის ზუსტი სია. მთიან აჭარაში განსაკუთრებით კი ქედაშუა ხეხულოში ჩვენ ხედავთ, რომ ხის მეჩეთები სავალალო მდგომარეობაშია, მას ჭირდება რეკონსტრუქცია, რეაბილიტაციის სამუშაოები, რადგან ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები შევინარჩუნოთ და გადარჩეს. არის მეჩეთები, რომლებიც კლუბად არის გადაკეთებული, ქობულეთში გვაქვს მაგალითად ესეთი ფაქტი, არის მეჩეთი, რომელიც არის მაგალითად მუზეუმი, მუზეუმად გამოიყენება და მიუხედავად ანუ ის ხის მეჩეთის მთავარი ატრიბუტები შენარჩუნებული არის, თუმცა შიგნით მუზეუმი არის და მუზეუმად გამოიყენება, არის ხის მეჩეთები, რომლებიც რეალურად ფუნქციო არის ამ ეტაპისთვის. ხის მეჩეთები აჭარაში კრიტიკულ მდგომარეობაშია, განსაკუთრებით კი ისინი, სადაც მომლოცველები აღარ დადიან. არადა აქ ასე ფიქრობენ, რომ რწმენა ადამიანის სხვედრია და როცა სწამთ, უნდა მოქმედებდეს კიდეც სალოცავი. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.